საქართველოს პრეზიდენტი რიჩარდ ლუგარი სახელობის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის კვლევით ცენტრს ეწვია და მისი მუშაობის სპეციფიკას გაეცნო. სალომე ზურაბიშვილი კვლევითი ცენტრის თანამშრომლებს შეხვდა ბიოუსაფრთხოების მესამე დონის, განსაკუთრებით საშიში კულტურების ეროვნული საცავი, ზოგადი ბაქტერიოლოგიის, ვირუსოლოგიის, მოლეკულური ბიოლოგიის და გენომის ლაბორატორიები დაათვალიერა. პრეზიდენტს ცენტრში ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგიენკომ და დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის გენერალურმა დირექტორმა ამირან გამყრელიძემ უმასპინძლეს.